ხო, შეგიძლია ვაფშე და 1 2 3 კაცი შეუშვა და ამას პროსტა დაიჭერ და всё. აა ფრედი, გაგძიელა. ჰაბიბი, ჰაბიბი. სადაა ბებე? ერთი წუთი ვიბრძანდები თქვენ, გამარჯობა გინაცო. ჰაბიბი ვბრძანდები. არა, გასაგებია სახელი, გასაგებია. აა ეს თამაში არის არის ძახდა? გასაგებია სახელი, მაგრამ რას წარმოადგენთ უშუალოდ? თანამდებობა. LSPD-ს თანამშრომელი ვარ და FBI-ში მინდა გადასვლა. გასაგებია, რატო შემოდიხართ დაუკითხავთ ხელობრივ დასულ ტერიტორიაზე? თქვენი თანამშრომელი მიზის გვერდით, რომელსაც მე ვარ თუ გასაგებია, მაგრამ არც მაგი არ გაძლევთ მაგის უფლება, რომ რადგან თანამშრომელი გიზით მანქანაში, შემოფიდოთ დაუკითხავოთ. ეს ერთი. გასაგებია, ვის უნდა ვკითხო? არა, ნახე როგორ იყო, ამომიყვანა, სიკეთე გამოიჩინა ადამიანმა და პარკინგზე შემოიყვანა მანქანა. მაგრამ თქვენც გეცოდინეოთ, რადგან თანამშრომელი ბრძანდებით, რომ არც ერთ კი ბატონო. კარგი, მომავლისთვის გავითვალისწინებ. არ შეიძლება შიგნით შესვლა. მომავლისთვის ეხა არ ვიცი მე ეხა ფაქტია დანაშაული არის. მაშინ იმოქმედეთ, დანაშაული დამაკავეთ. კი ბატონო, გამოვიძახებთ თქვენ უფროსობას. კი ბატონო. გავარკვევთ კი ბატონო. ეხა მე ბორკილებს არ დაგადებ. ეცა მისქენი რა. იმას ბებეს დავუძახი მანამდე. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე დაკავებულად ითვლებით, როცა ბორკილები იკეტებათ, ასე რომ წამობრძანდით, ჩვენი მანქანით ჩავდით პოლიციის დეპარტამენტის საკნებთან და უშუალოდ გავისაუბროთ თქვენ და თქვენ უფროსობასთან. გასაგებია. მანამდე დეპარტამენტის აქციაში გარდა შეიძლება არელიანს შტატებში ტყუილად ჩასვლა მოგვიწევს. აგენტო, ხო არ ჩავერიოთ? კი ბატონო, კი ბატონო. ჩემი ჩარევა ჭირდება? რა ვიცი ეხა თუ რამის გაკეთებას სჭირდებათ, კი ბატონო. გაჩნია ვინ ხართ? როგორ? ვინ ვარ? ვინ ბრძანდებით?.